ვა, ერთი? ეს ვისი მანქანაა, ცოტა შოკში ვარ. მე ხო იცი რომ BMW არ მიყვარს. ხო, აბა მე არ მიყვარს. აი, მივხვდი აბა ვისი მანქანაა. აუ, არ ვიცი, რაღაცა ჩვენი რა ავტომობილია? ეს არის M4 Competition-ი. ეს შეგვეცა, ხო? აბა, ერთი. აი, ამ ავტომობილს ოქტომბრი 3. სერიოზულია, ვის არ მოწვავ? ხო იცი ეს ვინ შემაკვეთია? ვინ? და ჯერ კიდევ ვსაუბრობ. ვინ უნდა ყოფილიყო კეთი, რომ ეს ავტომობილი შეეკვეთა და ჩამოიყვანათ? შენო, ჩემ ნაირსო ვერასდროს ვერ ნახავ, ვერასდროსო. ჩემზე უკეთეს შენ ვერსად ვერასდროს ვერ ნახავ. ახლა მინდა უთხრა. შეიძლება მე მასზე უკეთესი ვერ ვნახე, ვთქვათ, ხო? მაგრამ აი ეს მასზე უკეთეს მონახავს. ნახო. დაველოდოთ. შეიძლება მე ვერ ვნახო, კეთი, მაგრამ შენ ნახავ, რომ აი ეს შეხედე რა BMW-ია? M4 Competition-ი. ხო, აი ეს მაგაზე უკეთეს მონახავს და მოდი დაველოდოთ. მოვი დაველოდოთ. მისი შემცვლელი ამის მეპატრონე იქნება. ისე წარმატებას.